Sagamo მშვიდობისა 25 ნოემბერს განვითარებულ ახალ ამბებს თამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. ახლა კი ანონსი ვნახოთ. სურთს რომ დავგმოთ ნაადრევი ქორწინება. Ну გაათხოვებ ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის საერთაშორისო დღეს კახეთით შეუერთდა. გვინდა რომ ახალგაზრდა ჯერ ისწავლონ და არავინ არ იძალადოს მასე არ იყოს ძალადგათხოვება. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ დავგმოთ ნაადრევი ქორწინება. გენდერული უთანასწორობა საქართველოში რამდენად აქტუალურია ქალთა ჩაგვრა და დისკრიმინაცია ქვეყანაში. მამათილი დედამთილი ოჯახის ყველა წევრი თვითს უქნევს საწყალ ძალს. სტიკი დაზარალებული ოჯახი ლელიანში დახმარებას ითხოვს. რაში ადანაშაულებენ ადგილობრივ ხელისუფლებას ნეფარიძეები და რას პასუხობენ მათ ლაგოდეხის გამგეობაში? ჯერ ვასაჭიროთ, ამას მაგიუნი ფინარეთო არ მიყურავენ. სიძველისგან არის დაზიანებული. საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა შიმშილობის აქცია შეწყვიტა, რაზე შეთანხმდნენ ირმა ინაშვილი და მანანა კობახიძე. შეთანხმება წავიდა იმაზე, ხო? შეიცვლება სარჩევნო გარემო. ეხლა წყალი მალე იქნებაო. კარდინახსა და ბაკურციხეში 4000-მდე ოჯახს სასმელი წყლის საკითხი მოუგვარდება. რა ეტაპზეა სამუშაოები სოფლებში? რამდენად გვეყოფა და რამდენი იქნება წყალი, ეგ მერე გამოჩდება, როცა გამოუშვებენ. ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. 25 ნოემბერი ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის საერთაშორისო დღეა. ამასთან დაკავშირებით საქართველოში ორკვირიანი კამპანია დაიწყო. დღეს ქვეყნის მასშტაბით არაერთი ღონისძიება გაიმართა, მათ შორის ერთ-ერთი მასშტაბური არასამთავრობოების მიერ დაგეგმილი კამპანია იყო. ლოზუნგით „ნუ გაათხოვებ“ ადრეულ ასაკში ქორწინების წინააღმდეგ აქციები ქვეყნის 10 ქალაქში, მათ შორის თელავსა და ახმეტაში, პანკისის ხეობაში გაიმართა. სამოქალაქო საზოგადოების წევრებმა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა საქართველოში ადრეული ქორწინების გახშირებული შემთხვევები გააპროტესტეს. სურთს რომ დავგმოთ ნაადრევი ქორწინება და ანუ ჩვენი მიზანი არის რომ ქალთა უფლებები და ასევე გოგონათა უფლებები დავიცვათ და ხელი შეუწყოთ გოგონათა განვითარებას და ქალთა განვითარებას. ამ აქციით სურს იმის თქმა რომ ახალგაზრდებმა გაიგონ და მშობლებმაც გაიგონ რომ 18 წლამდე ქორწინება საქართველოში არ არის დაშვებული, გვინდა რომ ახალგაზრდებმა ჯერ ისწავლონ და არავინ არ იძალადოს მასე არ იყოს ძალადგათხოვება. მათთვის ჯერ არის მნიშვნელოვანი სწავლა და შემდეგ შექმნან ოჯახი. დღევანდელი თემა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგადად ნაადრევი ქორწინებები ჩემი პირადი აზრით არცერთ შემთხვევაში არ უნდა იყოს ხელშეწყობილი. პირიქით, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ დავგმოთ ნაადრევი ქორწინება. ეს არ არის როგორც წესი ინფორმირებული და გააზრებული არჩევანი მათი. ამის გარდა ისინი, გარდა იმისა, რომ საკუთარი არჩევანი უკვე ვერ გააკეთეს ნებაყოფლობით, ასე ვთქვათ, ან გააზრებულად და შეგნებულად, ამის გარდა ისინი კარგავენ ბევრ სხვა უფლებას. ეს არის უფლება ისწავლონ, უფლება გაერთონ სრულფასოვნად და რაც შეიძლება მეტი ნახონ მანამ სანამ შექმნიან საკუთარ ოჯახებს. ბავშვი ვერ იღებს გადაწყვეტილებას ჩამოყალიბებულად და კარგავს ყველანაირ შესაძლებლობას, რომ მიიღოს განათლება, აიწყოს თავისი კარიერა და თვითონ მართოს თავისი ოჯახი და თავისი ცხოვრება. საქართველოში ქალები ხშირად გენდერული უთანასწორობის მსხვერპლნი ხდებიან. ძალადობის გარდა უთანასწორობა სამსახურებში, სელექციური აბორტები, მაღალ თანამდებობაზე ქალთა მცირე წარმომადგენლობა. ეს ის პრობლემებია, რომლებიც საქართველოში მცხოვრებ ქალებს ჯერ კიდევ აწუხებთ. რამდენად აქტუალურია ქალთა ჩაგვრა და დისკრიმინაცია ჩვენს ქვეყანაში და რა მდგომარეობაა გენდერული უთანასწორობის კუთხით? თემაზე დღეს მინუს სამნიეშვილმა იმუშავა. დღეს ქალების მიმართ ძალადობის, შრომის დაუფასებლობისა და დაჩაგვრის ფაქტები კვლავ ხშირი და აქტუალურია. ეს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის კვლევამაც დაადასტურა. 2014 წელს გასამაგდა ძალადობის მსხვერპლი ქალების რაოდენობა. წინა წლებთან შედარებით უფრო მეტმა ქალმა 752 ცნობა სამართალ დამცველებს მათზე განხორციელებული ძალადობის შესახებ. არაოფიციალურად კი ეს რაოდენობა გაცილებით მეტია. ფსიქოლოგ მანანა სონგულაშვილის აზრით, ბოლო პერიოდში ქალები ფინანსურად დამოუკიდებლები გახდნენ. სწორედ ამიტომ ისინი ქმრისგან შეურაცხყოფას აღარ ეთმენენ. ქალი ოჯახის ბურჯია. მის გარშემო ბრუნავს და ტრიალებს ოჯახის ეკონომიკა. უქნარა მოძალადე მამაკაცი სატანა ქალს, რომელიც ყოველდღიური პრობლემებით არის დაკავებული, აღარ შეუძლია. და ამიტომ ხშირად მიმართავს არასამთავრობო ორგანიზაციებს.
Statistikori მონაცემებით 2014 წელს აბორტების რაოდენობა წინა წლებთან შედარებით იკლო, თუმცა შეინიშნება სელექციური აბორტები. Ქალის დისკრიმინაციის ერთ-ერთი ნიშანი ისიცაა, რომ თუ ოჯახს უკვე ყავს გოგო, ქალს აიძულებენ აბორტი მანამდე გაიკეთო, სანამ ბიჭი გვარის გამგრძელებელი არ ეყოლება. ჩვენთან ჯერ კიდევ არის ჩემო საყვარელო ფეხმოკიდებული ის, რომ აუცილებლად ოჯახის მემკვიდრე და გამგრძელებელი უნდა იყოს ვაჟი. Და ამიტომ ხშირად მამა მთელი დედა მთელი ოჯახის ყველა წევრი თვითს უქნევს საწყალ რძალს იმის გამო, რომ ოჯახს მემკვიდრე უნდა გაუჩინოს. კვლევის თანახმად, ქალებს კაცებთან შედარებით 38%-ით ნაკლები ანაზღაურება აქვთ. დასაქმების გარდა მათ დაწინაურებისა და თანამდებობრივი წინსვლის პროცესშიც ექმნებათ პრობლემები. კარიერულ წინსვლას კი ხშირად სტერეოტიპებიც უშლის ხელს, რომ ქალის საქმე ბავშვებისა და სახლის მოვლა პატრონობა ითვლება. კახეთის არც ერთ მუნიციპალიტეტში გამგებელი არ არის ქალი. გუბერნატორის, მერის და სხვა მაღალ თანამდებობებსაც სწორედ კაცები იკავებენ. ერთ-ერთი ქალი, რომელიც გურჯაანში მაღალ თანამდებობას იკავებს, გამგეობის ადმინისტრაციის სამსახურის ხელმძღვანელი ნატო მამუკაშვილია. მისი აზრით პრობლემა თავად ქალებშია. თუ ისინი მონდომებულები იქნებიან და საკუთარ თავზე იმუშავებენ, დარწმუნებულია, რომ მაღალი თანამდებობის დასაკავებლად დაბრკოლება არ ექნებათ. ჩემი აზრით, ქალბატონები, რომლებიც აქტიურები არიან, ისინი შესაბამის ადგილს იკავებენ ყოველთვის საზოგადოებაში. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში თანაბრად არის გადანაწილებული სამსახურის უფროსებზე 50%, 50-50-ზეა, ანუ 4 სამსახურის უფროსი ქალბატონია და 4 მამაკაცი, თუმცა არც ერთი გამგებლის მოადგილე არ არის ქალი. ხო, რატომ არც აკრებულოში არ არის წარმოდგენილი, მაგრამ ეს სრულადაც არ გამორიცხავს იმას, რომ შეიძლება ადამიანები დამსახურების მიხედვით დაინიშნონ როგორც გამგებლის მოადგილეებად, ასევე სხვა თანამდებობებზე. არ აღმოჩნდა ისეთი ქალი, რომელიც დაიმსახურებდა. იმ შესაბამის მომენტში აღმოჩნდა, რომ ეს პიროვნებები დაინიშნენ, რომლებიც დღეს არიან. ეს კვლევები ადასტურებს, რომ საქართველოში კვლავ გრძელდება ქალთა ჩაგვრა და დისკრიმინაცია. გენდერული თანასწორობის კუთხით კი მდგომარეობა გაუმჯობესებული არ არის. ამის მიზეზი ხშირად გავრცელებული სტერეოტიპები ხდება. ეს კი ქვეყნის ევროპულ გზაზე წინსვლას ხელს უშლის. სტიკი დაზარალებული ოჯახი ლელიანში დახმარებას ითხოვს. ნეფარიძეები ამბობენ, რომ არაერთი თხოვნის მიუხედავად გამგეობამ საცხოვრებელი სახლი არ გადაუხურათ. არადა მათივე თქმით, ძლიერმა სეტყვამ და ქარიშხალმა სახურავი იმდენად დააზიანა, რომ წვიმის დროს ჩამოსულმა წყალმა ოთახებში კედლებიც კი დაბზარა. რაში ადანაშაულებენ ადგილობრივ ხელისუფლებას ნეფარიძეები და რას პასუხობენ მათ? ლაგოდეხის გამგეობაში ვერა იაშვილი კი ამბობთ. ლაგოდეხის რაიონის სოფელ ლელიანში წელს ზაფხულში მოსულმა სტიქიამ გრიშა ნეფარიძის ოჯახი მნიშვნელოვნად დააზარალა. მისი ინფორმაციით, ძლიერმა სეტყვამ და ქარიშხალმა სახლის სახურავი იმდენად დააზიანა, რომ წვიმის დროს ჩამოსულმა წყალმა ოთახებში კედლები დაბზარა. ამბობს, რომ ლაგოდეხის გამგეობამ სხვა დაზარალებულებს სახლის სახურავები გადაუხურა. მასთან ზარალის შემსწავლელი კომისია რამდენჯერმე მოვიდა, თუმცა უშედეგოდ. მეუვიდნენ სამჯერ, ოთხჯერ, გაზომეს, გამოზომეს, მეუბნეობდნენ, კი დახურავთ. და ხო გაზომეს სახლი, რამდენი დაჭირდება, მაგალითად სახურავ რაღაცა, გევიდნენ გარეთ, მერე ეს სახლი დაწერეს, ნახაზი შეადგინა, გევიდნენ გარეთ და მერე ის შემომთავაზეს, რომ ჩვენო მივდივართ ახლავო და აღარ შევგიძლიაო, მე აღარ გავაკეთებსაო. კედლები დამშკედარი სული აქა, ეს დამრევოზია მთელი კედლები, აჰა, ხარდას მოფარა ქარვასა. ეს მიტრებში როდემდე უნდა გადა ერთი ნიწის რომ მოჩა მე ჩემი სახლი აჰა დაინახრანაი რა თარი დაზარალებული ხელისუფლების უყურადღებობა შვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებულ გამოძიებას უკავშირებს. ოჯახი ოფიციალურ ვერსიას არ ეთანხმება. როგორც ამბობენ, მათი ვაჟი 2010 წელს კახეთის ენერგოდისტრიბუციაში მუშაობდა და სამუშაო შესრულებისას საეჭვო ვითარებაში დაიღუპა. სამართლიანობის აღდგენას კი უკვე ამდენი წელია უშედეგოდ ითხოვენ. ჩვენ რო ვასაჩივრ თომას მაგიუნი ჩვენ რო არ მიხურავენ, არც მეუბნებიან ისი გულისთვის. ხო კი მეუბნებიან, ახლაც ორი თვევდია, ყოველ დღე დამდები, ყოველ დღე. ხო გამგებელმაც, მისმა მოადგილემაც რა არის შენ მოთხოვნა და სახლი დამიხურონ, როგორც დაუხურეს სხვას, ისე დამიხურონ მეცეც. ლელიანის ტერიტორიული ორგანოს წარმომადგენლის ინფორმაციით, გრიშა ნეფარიძის სახლის სახურავი ახლით იმიტომ არ შეცვალეს, რომ ის სიძველისგან არის დაზიანებული. ზარალის შემსწავლელმა კომისიამ კი სოფელში მხოლოდ 100%-ით სტიქიისგან დაზიანებული სახლები გადახურა. სიძველისგან არის დაზიანებული, როგორც შეამოწმეს ინფრასტრუქტურის სამსახურმა,
რამოდენი მეჯელი იყვნენ მისული მათ პიროვნებასთან, მეც პირადად გახლდით, კომისიის თავმჯდომარეც გახლდა. ჩვენ კი გვინდოდა, რომ გადახურულიყო ყველას, მეც და ყველა იმ ხალხს, მაგრამ ამ თანხას ხო აქვს გარკვეული მიზნობრიობა. თუ დაზიანებული არ არის ტიქიისგან, ვერანაირად ვერამინ ვერ გადაუხურავდა სახლს. ლაგოდეხის გამგეობაში კი ამბობენ, რომ 2015 წლის 20 აგვისტოს ტიქიას გრიშა ნეფარიძის სახლის სახურავი 100%-ით არ დაუზიანებია. მიუხედავად ამისა, მათ არაერთხელ შესთავაზეს ნეფარიძეებს სახურავის მხოლოდ დაზიანებული ადგილების ახლით შეცვლა, თუმცა ოჯახი ამას არ დათანხმდა. სიძველისგან დაზიანებულ სახურავს კი ახლით ვერ გადაუხურავენ. საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა შიმშილობის აქცია შეწყვიტა. ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი სემზარ კვიციანის განცხადებით, ეს გადაწყვეტილება ირმა ინეშვილისა და პარლამენტის ვიცესპიკერის მანენ კობახიძის შეხვედრის შემდეგ მიიღეს. მისი განცხადებით შეხვედრაზე საუბარი საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს შეეხო. შეგახსენებთ, რომ 15 დღის განმავლობაში პატრიოტთა ალიანსის წევრები მთავრობის კანცელარიის წინ საგარეჯოში ჩატარებული შუალედური საპარლამენტო არჩევნების შედეგებს აპროტესტებდნენ. ისინი არჩევნების გაყალბებაში თავდაცვის და გარემოს დაცვის მინისტრებს ადანაშაულებდნენ და მათ გადაყენებას ასევე საარჩევნო გარემოს შეცვლას ითხოვდნენ. შეთანხმება წავიდა იმაზე, რომ შეიცვლება საარჩევნო გარემო. ანუ რასაც ვითხოვთ არჩევნებთან დაკავშირების, ყველაფერს აკმაყოფილებენ. აი ამ დაკმაყოფილებაზე ექნება ერთიანი მუშაობა. ერთიანად ვიმუშავებთ პატრიოტთა ალიანსი პარლამენტთან ერთად და წევთ საწადელს, რაც საქართველოს მოსახლეობა სჭირდება. ანუ თავისუფალი დემოკრატიული არჩევნები. დღეიდან იწყებოდნენ უკვე მუშაობას პარლამენტში, დაიწყება ამაზე ინტენსიური მუშაობა და ალბათ 1-2 თვეში შედეგიც დაიდება. გურჯაანის საკრებულოში რიგარეშის ხდომა გაიმართა, სადაც დეპუტატებმა რამდენიმე საკითხი განიხილეს. მათ შორის იმის ჯელეს 2016 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტზე. საკრებულომ კომისიებსა და ფრაქციებში განხილვის შემდეგ კორექტირებული დოკუმენტი ისევ გამგეობას დაუბრუნა. საფინანსო საბიუჯეტო სამსახურმა პროექტში ცვლილებები 10 დეკემბრამდე უნდა შეიტანოს, რის შემდეგაც საკრებულო ბიუჯეტს 10 დღის ვადაში დაამტკიცებს. გამგეობამ წარმოუდგინა გურჯაანის მუნიციპალიტეტის საკრებულოს განსახილველად 2016 წლის ბიუჯეტის პროექტი. რა თქმა უნდა, დეპუტატებმა იმჯელეს ამ პროექტთან დაკავშირებით, ჰქონდათ გარკვეული შენიშვნები, ამ შენიშვნებით გადაეგზავნა, დაუბრუნდა უკან გამგეობას ბიუჯეტი და დეკემბრამდე მოგვაწვის უკვე შესრულებულ ვარიანტს მუნიციპალიტეტის გამგეობა. ბიუჯეტი განისაზღვრებოდა 10.315.000 ლარი და ამ შემთხვევაში ბიუჯეტი განისაზღვრება 10.420.000 ლარი. კარდენახსა და ბაკურციხეში 4000-მდე ოჯახს სასმელი წყლის საკითხი მოუგვარდება. სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. სოფლებში იმედოვნებენ, რომ ამით რამდენიმე წლიანი პრობლემა გადაიჭრება. ჭაბურღილების მოწყობა რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფარგლებში მიმდინარეობს დღეს. ორივე სოფელში ეთერთეთრაძე იმყოფებოდა და ნახოთ სიუჟეტი. წყალი თუდათ მოდის ძალიან. როცა წვიმს, მაშინ ბევრი მოდის. როცა გვალვა ცოტა, ძეები გამოვა, მაშინ კიდე ცოტა მოდის. ეს სიუჟეტი ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა რამდენიმე თვის წინ მოამზადა. კარდენახში ნუშების უბნის მოსახლეობა სასმელი წყლის პრობლემაზე ჩიოდა. მათ ეს საკითხი გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგებლის კაბინეტშიც კი გააპროტესტეს. მაშინ გია გერგიძე დაპირდათ, რომ პრობლემა მოუგვარდებოდათ. დაკვირდებიანო ორკვირაში ბურღის წყალს ჭაბურღილს გააკეთებენ. კარდენახში ახალი ჭაბურღილის მოწყობა მართლაც დაიწყო. ბურღვითი და დაქსელვის სამუშაოები უკვე დასრულებულია. დამონტაჟებულია 2 20-ტონიანი რეზერვუარიც. ნუშების უბნის მოსახლეობა ახლა უკვე წყლის მოსვლას ონკანზე ელოდება. ამბობენ, რომ ჭაბურღილის სამუშაოების შემდეგ თითქმის 40-წლიანი პრობლემა მოგვარდება. 53 წელიწადი აქავარ წყალი არ აყოფილა ჩვენ ეზოებში. ეხლა თუ იქნა, რა ვიცი, ძალიან გახარებულები ვართ მოკლედ. აი გათხარეს, კარგად იმუშავეს სხვათა შორის, ძალიან ალალად მუშაობდნენ. არაცდენდნენ დროს, დროში ეტეოდნენ და ყველაფერს აკეთებდნენ, ისე რაც საჭირო იყო. გაკეთებულია, სლანგებია ჩაყრილი ამ ეტაპზე. ხო, ჭაბურღილი და ველოდებით იმ კრანების დაყენებას რა იქნება, ვნახოთ. ახლა ამჟამად რა მდგომარეობა, შლანგები ჩაფენილი და გვირდებიან, მალე იქნება წყალიო. და რამდენად გვეყოფა და რამდენი იქნება წყალი, ეგ მერე გამოჩდება, როცა გამოუშვებენ წყალს. თორე ჯერჯერობით აკეთებენ, რაც შეგვირდეს, რაც შეგვიდან აკეთებენ.
წყლის პრობლემა გურჯაანის მუნიციპალიტეტის თითქმის ყველა სოფელშია, მათ შორის ბაკურციხეშიც. სკოლისუბნის მოსახლეობა ამბობს, რომ 15 წელია წყალი კვირაში მხოლოდ ერთი დღე მიეწოდებათ. მდგომარეობა კი განსაკუთრებით ზაფხულის ცხელ დღეებში მწვავდება. იმისათვის, რომ მოსახლეობას 24 საათიანი წყალმომარაგება ჰქონდეს, ბაკურციხეში ორი ახალი ჭაბურღილის მოწყობა მიმდინარეობს, რაც იმას ნიშნავს, რომ პრობლემა მოგვარდება. ადამიანებმა რო იცოცხლონ და იცხოვრონ, წყალია პირველ რიგში. ძალიან განვიცდით, რომ წყალი არ აქონდა. ეხლა ძალიან დიდი მადლობა, რომ სოფელმა ესეთი ინიციატივა გამოიჩინა და წყალი გამოგვიყვანა. 20 წელზე მეტია ჩვენ წყალი არ აქონდა. ეხლა ამ ახალმა ხელმძღვანელებამ უაღრესად კარგი საქმე გააკეთა შულო და მადლობის მეტი რა გვეთქვის. 15 წელია. ხოდა ჩვენ წყალი არ გქონია რა, აი განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში. თორე ისე შემოდგომებით არის ხოლმე. აი ახლა იქნება წყალი და ძალიან გამოყოფილები ვართ. კი, ეს ჭაბურღილი გაკეთა, ზევით გაკეთა, ქვეითაც აკეთდება, ერთი გონი სხვაგანაც აკეთდება და ყველა მადლობელი ვარ და წყალი მუდმივი გვექნება რა, რაც დიდი პრობლემას განვიცდით. ბაკურცხის მაცხოვრებლებს და ეხლა ალბათ დავისვენებთ მაქხრი. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ ბაკურციხეზე და კარდენახში 4-ვე ჭაბურღილის მოწყობა 10 დეკემბრამდე დასრულდება და წყლის პრობლემა 4000-მდე ოჯახს მოუგვარდება. ორი ახალი ჭაბურღილი ეწყობა სოფელ კარდენახში, ორი ახალი ჭაბურღილი ეწყობა სოფელ ბაკურციხეში. ბორღვითი სამუშაოები სოფელ კარდენახში ერთი უკვე დამთავრებულია, მეორე მიმდინარეობს, ასევე ბორღვითი სამუშაო ერთი დამთავრებულია სოფელ ბაკურციხეში და მეორე მიმდინარეობს. ჩასატარებელია შემდგომ უკვე ქსელში წყლის გაყვანილობის ქსელში ჩართვის სამუშაოები. ეს ორივე უნდა დამთავრდეს მიმდინარე წლის 10 დეკემბრისთვის. წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტისთვის რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფარგლებში 900,000 ლარი იყო გამოყოფილი. ამ თანხით 4 სოფელში 8 ჭაბურღილის მოწყობა მიმდინარეობს. საჯარო სკოლებში ზამთრის არდდეგები გასული წლის მსგავსად ისევ 30 დეკემბერს დაიწყება. როგორც გურჯაანის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში აცხადებენ, სასწავლო პროცესი 15 იანვარს განახლდება. რაც შეეხება უმაღლეს სასწავლებლებში ზამთრის არდდეგების გამოცხადებას, არდდეგების დაწყებისა და დასრულების თარიღებს, თავად უნივერსიტეტების ადმინისტრაცია განსაზღვრავს. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის 2014 წლის 15 ივნისის 98-დროიანი ბრძანების საფუძველზე სკოლებში ზამთრის არდადეგები დაიწყება 30 დეკემბერს და გაგრძელდება 14 იანვრის ჩათვლით. ბრძანება გამოსულია 2014 წლის 15 ივნისს, როგორც აღნიშნე, და ზუსტად იგივე დროს დაისვენა ყველა საჯარო სკოლა. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თბილისში მაღალტექნოლოგიური ფარმაცევტული საწარმო ინოვაცი გახსნა. როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, საწარმო ხელშეუწყობს ხალხში გაბნეული საგვარეულო რეცეპტების ფარმაცევტულ ინდუსტრიაში დამკვიდრებასაც, რითიც შესაძლებელი იქნება დაინტერესდეს ფარმაცევტული წარმოება. ინოვაცი პირველია ბაზარზე, რომელიც ქართული ფლორის სამკურნალო პოტენციალს გამოიყენებს და ფარმაცევტული პროდუქციის მოპოვებას, გადამუშავებას, წარმოებას და ექსპორტს განახორციელებს. ახალი საწარმოს გახსნას მთავრობის სხვა წევრები, თბილისის მერი, ბიზნესმენები და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ჩვენ გასულ წელს, როგორც კი აღინიშნა, დავიწყეთ პროგრამა აწარმოებს საქართველოში, რომელიც წარმატებით ხორციელდება, გრძელდება. დღეს მდგომარეობით ჩვენ უკვე 123 პროექტი დავაფინანსეთ. ჯამში ეს არის დაახლოებით 350 მილიონი ლარის ინვესტიცია ქართული წარმოების განვითარებაში. დღევანდელი საწარმო ინოვაცია ეს გახლავთ. ფარმაცევტული საწარმო, რომელშიც ინვესტირებული არის 9 მილიონ ლარამდე დაახლოებით. როგორც კი აღინიშნა, ეს პროექტი დაიწყო გასულ წელს. ერთ-ერთი პირველი იყო ეს კომპანია, რომელმაც მიიღო მონაწილეობა პროგრამაში აწარმოს საქართველოში. და სწორედ დღეს ჩვენ ვიხილეთ ძალიან წარმატებული თანამედროვე საწარმო. მე მინდა მოგილოცოთ ამ კომპანიის ხელმძღვანელებს, დამფუძნებლებს.
პიროვნებების ჩადენილი შეცდომები რელიგიას არ უნდა მივაწეროთ, ამის შესახებ სრულიად საქართველოს მუფტია ცხადებს. ბეგლარ ქამაშიძე განმარტავს, რომ ტრადიციული ისლამი ძალადობას გმობს და ტერორიზმის რელიგიასთან დაკავშირება სრულიად უსაფუძვლოა. მუფტი ქართველი მოსახლეობისადმი გამოგზავნილ მუქარის შემცველ ვიდეოსაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ტერორისტების მიზანი საზოგადოების შეშინება იყო. ქამაშიძე ამბობს, რომ მოსახლეობა პანიკას არ უნდა აყვეს, მედია საშუალებებმა კი საკითხი განსაკუთრებული სიფრთხილით უნდა გააშუქონ. ისლამი და ტერორიზმი უნდა გაიმიჯნოს პირველ რიგში და არ უნდა ერთ კონტექსში არ უნდა მოიპაროთ პირველ რიგში ეს. რა თქმა უნდა, არის პრობლემები, მაგრამ ტერორისტი შეიძლება იყოს ქრისტიანიც, ებრაელიც, მკვლელი და ადამიანს რომ მოკლავს არ აქვს მნიშვნელობა, ეს ვინ იქნება? ტერორისტი იქნება მუსლიმანიც, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ, რომ თუ ადამიანები პიროვნებები აშავებენ და დანაშაულს ჩაიდენენ, მათი ჩადენილი დანაშაული ჩვენ რელიგიას არ უნდა შევეხოთ და რელიგიას არ უნდა მივაწეროთ ის, რაც პიროვნებები თავიანთ დანაშაულს კაცობრიობას მოახვევს. ევრაზიის თანამშრომლობის ფონდი ევროკავშირის მიმართ მოსახლეობის დამოკიდებულებისა და ცოდნის 2015 წლის საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის შედეგებს აქვეყნებს. ანგარიშის თანახმად 2013 წლის შემდეგ ევროკავშირის პირდაპირი მხარდაჭერა 16% შემცირდა. 2015 წელს პირველად გამოიკითხა მოსახლეობის აზრი ევრაზიულ კავშირთან დაკავშირებით. ანგარიშის მიხედვით გამოკითხულთა 4% აცხადებს, რომ საჭიროა კავშირთან ურთიერთობის გაუმჯობესება, ხოლო მხარს 30% უჭერს. კვლევა 2015 წლის 14-29 მაისის პერიოდში ჩატარდა და 2360 რესპონდენტი გამოიკითხა. ჩანს ამ გამოკვლევაში, რომ ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული იმ შიშებთან, რომელიც მოსახლეობას აქვს ქართული ტრადიციების და ევროპული ღირებულებების კონფლიქტში, ერთმანეთთან კონფლიქტში მოსვლასთან. მნიშვნელოვანია ის, რომ ცოდნა იზრდება, ზოგადად ევროკავშირთან დაკავშირებით. ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში მთავრობის ვალდებულება არის, რომ ეს ინფორმაცია იყოს მიწოდებული სწორად და რა შეიძლება მეტად კონკრეტულად. ასევე ალბათ ევროკავშირი თვითონ უდიდეს დახმარებას უწევს საქართველოს ინსტიტუციების გაუმჯობესებისთვის. ამიტომ აუცილებელია, რომ ეს ინფორმაცია, თუ რა დახმარება მოდის, აუცილებლად იყოს ეს ინფორმაცია მიწოდებული. ასევე ძალიან დიდი როლი აქვს მედიას. ჩვენ გვესმის, რომ ეს არის საკითხი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ერთად შეგვიძლია გავაკეთოთ, განსაკუთრებით კი ჩვენი ქართული პარტნიორების დახმარებით, ასევე საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით. ჩვენ უკვე ჩათვლები ვართ ამ სამუშაოში და განაგრძობთ მუშაობას. რა თქმა უნდა, გავითვალისწინებთ იმ მონაცემებს, რომლებიც კვლევის შედეგად მივიღეთ. ჯერა რომ ნაბიჯნაბით შეგვიძლია წინ წავიდეთ და ამიმართულებით შევძლოთ, რომ საქართველოში ევროკავშირთან თანამშრომლობის დადებითი იმიჯი დამკვიდრდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა თბილისში ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების შედეგად დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ორი მამაკაცი დააკავეს. სამართალდამცველებმა მათი პირადი ჩხრეკისას განსაკუთრებით დიდი ოდენობით ჰეროინი ამოიღეს. თბილისში დავაკავეთ ორი პირი, რომელთა პირადი ჩხრეკისას განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი ამოვიღეთ. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. თვალწარმტაცის ანახაობა წყალქვეშ. საოცარი გადარჩენა მეზღვაურებმა ზღვაში ლეკვი იპოვეს. გამოშვებას უცხოეთის ამბებით განვაგრძობთ. სირიის ტერიტორიაზე ჩამოვარდნილი რუსული Su-24-ის შტურმანი გადარჩენილია და ის სირიაში, რუსულ ბაზა ჰმეიმიმზეა გადაყვანილი. ინფორმაციას რია ნოვოსტი რუსეთის თავდაცვის მინისტრის სერგეი შოიგუს განცხადებაზე დაყრდნობით ავრცელებს. სამშობლო ოპერაცია, რომელიც 12 საათს გაგრძელდა, რუსმა და სირიელმა სპეცრაზმელებმა ერთობლივად ჩაატარეს. რაც შეეხება Su-24-ის მფრინავს გუშინ, რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ დაადასტურა, რომ ის დაიღუპა. თურქეთს ესკალაცია არ სურს. სააგენტო როიტერის ინფორმაციით, ამის შესახებ თურქეთის პრეზიდენტმა სტამბოლში ეკონომიკურ კონგრესზე განაცხადა. ერდოღანმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ რუსულმა Su-24-მა თურქეთის საჰაერო სივრცე დაარღვია. რია ნოვოსტი კი ვლადიმერ პუტინის განცხადებას აქვეყნებს. რუსეთის პრეზიდენტი ამბობს, რომ რუსეთი უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით ყველა საშუალებას მიმართავს. მისი თქმით, თუ მსგავსი შემთხვევა კვლავ განმეორდა, რუსეთი ამაზე რეაგირებას მოახდენს. ბრიუსელში კი თურქეთის
მიისმია რუსეთის Su-24-ის ჩამოგდებასთან დაკავშირებით, ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის საბჭოს საგანგებოს ხდომა გაიმართა. ნატოს გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგის განცხადებით, ისინი დგანან თურქეთის გვერდით და პატივს სცემენ თურქეთის ნატოს პარტნიორის ტერიტორიულ მთლიანობას. სტოლტენბერგმა მხარეებს სიტუაციის განმუხტვისკენ მოუწოდა. Obama და ოლანდის შეხვედრა თეთრ სახლში, ამერიკის შეერთებული შტატებისა და საფრანგეთის პრეზიდენტების საუბრის თემა ისლამურ სახელმწიფოსთან კოორდინირებული ბრძოლა იყო. მხარეებმა კიდევ ერთხელ მოუწოდეს რუსეთს მხოლოდ ისლამური სახელმწიფოს პოზიციები დაბომბოს. ობამა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ამერიკა ყოველთვის მეგობრების გვერდითაა. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრა ტიმიმ და ზოოკლუბმა გაავრცელეს. Თვალწარმტაცი სანახაობა წყალქვეშ. დაივინგი მედუზების ტბაში. ეს საოცარი ტბა ეილ მალკის კუნძულზე მდებარეობს და ტურისტებში ძალიან პოპულარული ადგილია. საოცარი გადარჩენა მეზღვაურებმა ზღვაში ლეკვი იპოვეს. ნეაპოლის ყურეში, იტალიის სანაპიროზე მეზღვაურების ჯგუფმა ზღვის სიღრმეში რაღაც უცნაური შენიშნა. მათ შორიდან დაინახეს მოძრავი საგანი, თუმცა ეს თევზი არ იყო. როდესაც მიუახლოვდნენ ზღვის სიღრმეში, ლეკვი დახვდათ. ცხოველი ნაპირიდან დაახლოებით 1 კილომეტრის მოშორებით იყო, რომ არა მეზღვაურები პატარა არსება დაიღუპებოდა. როგორც მოგვიანებით გაირკვა, ლეკვი ნუდლი შემთხვევით გადავარდა ბორანიდან იმ დროს, როცა პატრონ სახლში მიჰყავდა. ქალმა მომსახურე პერსონალს დახმარება სთხოვა, თუმცა მათგან უარი მიიღო. Და ბოლოს დღის სხვა ამბები. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ტარიელ ხეჩიკაშვილმა ლეგენდარულ მოჭადრაკენ უნა გაფრინდაშვილს უმასპინძლა და სენიორთა მსოფლიო ჩემპიონატზე მოპოვებული წარმატება მიულოცა. იტალიის ქალაქ აქუი ტერმეში ჩატარებულ სენიორთა მსოფლიო ჩემპიონატზე ქართველი მოჭადრაკე საუკეთესო იყო. მან მსოფლიოს ჩემპიონის ტიტული მოიპოვა უნა გაფრინდაშვილმა 65 წელს ზემოთ გამართულ ქალთა ჩემპიონატზე. მეცხრე ტურში 7-0 ქულა დააგროვა და ოქროს მედლის მფლობელი გახდა. ხარია, რომ ერთობლივი ძალისხმევით სახელმწიფოსა და ფედერაციის ჭადრაკში ისევ დაიწყეს გამოცოცხლება, იმ ტრადიციების აღორძინება და იმედია, რომ შემდგომშიც არაერთ მსოფლიო ჩემპიონატს ჩემპიონი გვეყოლება და გვასახლებენ, აღსახლებენ ჩვენ სამშობლოს. ქალბატონიანა ყოველთვის გამორჩეული იყო არა მარტო როგორც მოჭადრაკე, არამედ როგორც საზოგადო მოღვაწე და ის კიდევ ფორმაშია და დაგვიდა კიდევ ბევრ გამარჯვებას და ეს გვახავს, რა თქმა უნდა. ხან 6 მედალი ჩამოგვაქვს, ხან 5 მედალი ჩამოგვაქვს. მაგრამ აი ახლა პირველად მოხდა აი ესეთი ასე ვთქვათ, ну, აგორება რაღაც იმისი და ცოტა უხერხულადაც გრძნობთ, აბ შემიძლია გითხრათ, მაგრამ ასე ამონო ეს უხერხულობა, მაგრამ უკვე მივხვდი რომ ძიმე ტვირთვიც არის. საზაფაჩულიას მეცხრე ორმაგი დუბლი. კალათბურთის ფედერაციის ინფორმაციით დალას მავერიქსმა მემფისში. გრიზლის ბოლო მეოთხედი 8 ქულით მოუგო, მაგრამ საბოლოოდ მაინც 96-110 დამარცხდა. ჩვენთვის კი მთავარი ისაა, რომ ტეხასელთა ქართველმა ცენტრმა თავისი ორმაგი დუბლების სერია გააგრძელა და სეზონის მე-15 მატჩში პირად ანგარიშზე მეცხრე დაბლ-დაბლი ჩაეწერა. ამით საზაფაჩულიამ ორმაგ დუბლებში მესამე ადგილზე გადაინაცვლა. ახლა კი ნახოთ, როგორი ამინდი იქნება ხვალ. ჩვენი გამოშვება ამით დასრულდა. ნახვამდის.